ცვის ჩაი. ეს არის ბუნებრივი, ნატურალური, ჩვენი ხელით დაკრეფილი და დამზადებული. ჩრდილში ვახმობთ ხოლმე ამას. ძალიან პატარა თოთქოი ფოთლებს მოვაცლით და გავახმობთ. შობიდან მიყვარდა ჩაის ბუჩქები და მე თვითონაც ვკრეფდი ძალიან პატარა გოგო 6 წლის ამ ჩაის და რაღაცნაირად სულ მინდოდა, მიუხედავად იმისა რომ შეიძლებოდა არ ყოფილიყავი ბაღჩაში, ჩემი ინსტინქტი და სურვილი იყო რომ სულ ყოფილიყავი ბაღჩაში და იქიდან აღმოვაჩინე რომ მე მიყვარდა ძალიან ბუნება, ხეებიც, ნიადაგიც და მასთან შრომაც. ჩვენ ყავდა უტკბილესი ქალი, ჩემი ქმრის ბებია იყო და იმისგან ვისწავლე ამ ბალახების და ამ წამლების რეცეპტები. დამწვრობის დროს იყენებდა თხილის ფოთლებს, დაკრიფდა ხოლმე, დანაყავდა ჯამში, ურევდა უმირცეში და გვაფენდა ხოლმე საფენებს, გვიკეთებდა. სხვათა შორის პატარა ბავშვები რომ ყავდა სულ თოთვები, მაშინაც საკმაწვილოს წამლებს აგროვებდა და ზოგიერთები ვიცი, მეც ეხლა და სამწუხაროდ ბევრი არ ვიცი. ის ძალიან ბევრ რაღაცაებს აგროვებდა, ნაირინარს ჩამოგვითლიდა, მარიამ ხელას ეძახდა, ხოზიკას. მისი ასაკიდან გამომდინარე ბევრი ის დედა იყო და ბევრი ის ბებია იყო და გამომდინარე აქედან სულ უხდებოდა ამ ბალახებთან ურთიერთობა და ამით იმკურნალობა. სულ გვეტყოდა ხოლმე რომ 40 დღე პატარა ბავში უნდა დაბანო ესე ბალახებით. ერთს ხამდე, ეს არის ჭეო, აი ეს ყვითელი რაღაცაები. ძალიან სასარგებლო, აი ძალიან ძალიან. ეს არის ჩემი ფუტკრის ნამუშევარი. ასკილი და სიმინდის ულვაშს ვეძახდით, ის იყო ის, რა ქვია, თირკმლებისთვის კარგი, ასე გვიხსნიდა და C ვიტამინს შეიცავდა. მრავალ ძარღვისგან ვამზადებთ კუჭის წამალს, თუ ხართ როდესმე დაკურებული, აქ თავისი თესლები ამოიღებს, თესლებს ვაცლი და თაფლში აურევ და მაგასაც ვიყენებ კუჭისთვის. ფსიქოლოგიურად თუ მართლა მშველის, მე მიყვარს, ანუ ეს რაღაცები და მგონია რომ მშველის. ზოგს ბაღჩაში ვაგროვებ, ზოგ იქ სადაც სათიფში წავალთ ხოლმე და აღმოვაჩენ ესეთ ბალახებს, სანამ მოუცილავთ მაშინ ვაგროვებ. აი ეს არის ჩემი პატარა ბაღი, მიუხედავად იმისა რომ ძალიან პატარა ტევადობის არის და არ გამოირჩევა, ანუ დიდად არც ნიადაგით და არც არაფრით, სულ წვალობ რომ ამ პატარაში მოვიყვანო უამრავი რაღაც. ხო მართალია ძინავთ და ჩვენი ამ ძილის წყალობით ვართ აქ მოსულები, თორე ეგრეა ვერ გავჩერდებით. აქ ისეთი ბზუილია და ისეთი სასიამოვნო ქაოსი აქვთ ხოლმე რომ აი სულ მამშვიდებს და ერთ-ერთი რელაქსაცია არის ჩემთვის და მე მგონი ყველა ადამიანისთვის, ფუტკარი არ ვიცი. მინდა რომ დარჩეს ეს ყველაფერი, რაც ბებიასგან გვაქვს, ძალიან ბევრი რაც ახლა არ მახსენდება და რაც მახსოვს, ძალიან მინდა რომ ჩვენ ოჯახში მაინც სულ იყოს ეს ტრადიცია, სულ მომდინარეობდეს, არ აღმოიფხვრას და ბუნებისადმი, ბალახებისადმი, თუნდაც სიყვარული, თუნდაც მკურნალობა ეს ჩემ ოჯახში სულ იყოს.